Акотте. ჩამოფრინდი ლონდონიდან. ესა სამსახურის ამბები არ ვიცი და ჩემს რობაგე გაბაიტიან მობილურზე გადმოვიდა. ძალიან გთხოვთ რა. გამოვიცული ისე დათო ნინჩო თუ მოგენატრება ხოლმე მითხარი და გარდავისახე კიდევ კაი თამარი აქ არის თორე გაგიჟდება რა რატო წამოიდგინე ქეთევან ახლა ირაკლი კი ნაღამ გათხოვდა ეხლა და ეგჯერ კიდე ვერა ბევრს მუშაობს და იღლება ხოლმე ისვენებს ალბათ და გამოვა. ისეთი სერიოზული ადამიანია, ისეთი ძალიან კარგი. სოლიდური, აი ძალიან. მოდი რუში რა, ამეწინა რა. აი ბავშვი ხوارა რა. რა დაგემართეთ? მოდი, მოდი, არამდენ რა ვარ, მოდი შენაკი.
არის კი ეს. აი მე. ვაუ, ექიმი ვარო რაღაცაო, მოდი. мама რომ გახდებით იცით ალბათ. რა თქო? ვაი, ელია, ია. გაგინა. გაგინა, რა მოიფიქრე? რა არის გამორთე? რაცადი? გამომდა. გამომდა. გადაგებულ. გამომდა. ეს. მე რა? თიგა. ის საიტი რომელია ეს თაგამაძის და იმ გაშიშლაძის საუბარი რომ გერმანიაში დაბრძეს როაგდეს რომელია ეგა? ჰეი, ჰეი. აი, რა საიტი? რა რა გადაღებულ? ე, მოდი აქ. მოდი აქ. რა საიტი? რა ბაიცა რა ხნა? არი ცი რა ხნა? არა. მოდი, მოდი. წამოდი ახლა სადარბაზოსთან და ვიჭორაოთ ნებაში.